Salami ხალხო, გაგიმარჯოთ რაშობით, როგორ ხართ? ესე იგი, ვისაც გინდა ცევრზე შემოსვლა, აღწერაშია პირველივე ლინკი, დააჭირეთ, გადმოვხოთ მე ამ საიტზე და პლუსი აქ და დარეგისტრირდეთ სერვერზე. და რა ვიცი, მე შემოვთ სერვერზე და ითამაშეთ გაერთეთ ჩვენთან ერთად, რა. ვისაც გინდათ, რა გაგისტორდებათ. ეხლა კი მოდი ვიდეო შევდით. ორლევანჩათ არ აქვს არ გინდათ? ეხლა წემთ ერთ ხოთ, თქო მეჩქარება ფულზე რა, ბებიჩებელზე უფრო. ორლევანჩათ არ აქვს არ გინდათ? ბებიჩე მელდე. ჩუ кай ხადავ ჩუ. მე მიმიღებ კი არა, ორლეველენ ჩანთ არ გინდა? 1 წამი ორლეველენ ჩანთს ყიდე, არავის არ გინდათ? ჩერჩი ქსავა ჩერჩი. 5 minutes later. ჩუ აკრა გასაკიდი ის და გამომიყო. დაგალესავ ფირფიჟე სიროჭე. ანი ვაჭრე, ეს და დამოთხნული ეს. ეს შავი ბაზარი ეს კაც რანდად მისცემ. პერეკატ. აბიჯო. აბრა წაიღეთ. ეცა ფეხებში ფეხი ზომა რა გაქვს? პარკლი ზომა რა გაძმა? აუ ხა ბენზინსაო შემიძლია. ბენზინი გეთმა ბენზინი. აუ ეგრე არ გაშალო ფეხები რა, აყრო და აკავრო. ა რამდენ ეთქვია მანქანას? 5 მილიონა თუ გინდა ისა 5. ცეჩი გამიჩერე რა, გამიჩერე ხო წელს. მაგას და ფერსაც მელე პიჩო. ხალი მოყვება? არა, ჩემი არ არის. ხალი გადავარდა. ხალი გადავარდა, დაიცა. ვაიმე. ტრანსი დაგვიორდა. მეც არ გამიკვირდა რატო განიავდო თქო ცოტა, წესი ჰაერი დადგა. Let's go. Саба, მანქანა ჩა. აბა, კარგი. აუ, დავა. დავა ტესტრაიო და მომა. არა, ანუ ძმა უმასიდან აქვს, ანუ უცბა წავა და მომა. წავა, მოყეი შენ. აუდი. ოღო. ზიო გადმოვა. ბიჭო, ძალიან მაგარი მანქანა, უბრალოდ ანუ აი, ძალიან ბიჭი მანქანა არის, მოკლედ. მომეწონა ძალიან. არა, ანუ დამეკარგა ოსტაზა სადა. მეკობრებოთ, საღლი გამომიქცა თქვენსკენ ხო ერთი სადა? აუ, ეს რა ბაგოგებიგაცია ძმა, ფეხებზე საჯა საჯა. აუ, რა кай ბანანია ძმა, მომენა მასტრაჩი მე გაუკეთებ. რავი ხალხო, იმედია დაგევასათ, თუ დაგევასათ ეს ვიდეო და ლაიქით და რავი 50 ლაიქზე გავათამაშოთ ბოდი Honda Civic-ი რა. აი ყვა 50 ლაიქზე და შემდეგ ვიდეოში გაგითამაშებთ Honda Civic-ს თუ აუ ეს ვიდეო 50 ლაიქზე. იმედია დაგევასათ და ლაიქით და რავი წავედი რა იხარა. ჩაო.